მოგესალმებით მეგობრებო. დღეს არის ძალიან კაი ამინდი, რაც ნიშნავს, რომ აუცილებლად წავალ სათევზაოდ. არის მინიმალური ქარი და ვფიქრობ, რომ თბილისის ზღვაზეც ესეთი ამინდი იქნება. აბა, შევხვდებით იქიდან. და აი, გამოვედის და აბა შევუდგეთ თევზაობას. გადავაგდებ ახლა. შორს არ მიფრინავს. ბევრი ხალხია საკმაოდ დღეს, იმიტომ რომ კარგი ამინდია და თბილისის ზღვაზე. ნახეთ მეგობრებო, დაბლა გაყინული არის ნაპირი, ანუ ღამე იყო მინუსი. თბილისის ზღვაზე და შედეგადაც ესე არის გაყინული. მეგობრებო, ვაკეთებ სადღაც 5-6 წამიან პაუზებს. ნახავ, აბა თუ ჩარტყმები ჯერ არ მქონდა. თუ არ მომდება, უფრო დიდხანს გავუკეთებ პაუზას, ანუ სადღაც 10-12 წამს. გავაკეთოთ. სატყვა არა, მაგ დროში ვარდება და რატომ არ აკეთებს ჩარტყმას, არ ვიცი, შეიძლება თევზი არ დგას. უთო მომდევრდა. პირველი ჩარტყმა. პირველი ჩარტყმა იყო მეგობრებო. მეგობრებო, ეს ჩოლერი. ერთ ნახევარ ინჩი ან 2 ინჩიან სატყუარებს არ ვყავს ახლა. ისეთი მოდელი დავაყენე, ლეგენდა სატყუარა. გოგოს მარკის იმიტაციით. ნახოთ რა სიზოს. ძალიან მოგესალმებით და თევზი თუ არის და ოდენა მაინც თუშია, შანსი არ არის ჩარტყას. ეს პატარა შამაია იყოს ან სხვა თევზი იყოს, შანსი არა. ბატონზე ჩარტყას. აი ამაზე თუ არ ჩარტყავაში დღეს ძალიან პასიური. ხარასაც უყურებს სხვა ადამიანები იჭერენ. რა ძალიან ძნელად. შესაძლოა ხალხი მოკლედ მეგობრებო, დავასრულეთ ჩვენი თევზაობა თბილისის ზღვაზე. ნუ 1-2 ჩარტყმა კი მქონდა, მაგრამ სამწუხაროდ ვერ დავსვი. საკმაოდ კარგი ამინდი იყო. სხვათა შორის ბევრი იჭერდა, მაგრამ ისეთი აქტიურობით ვერ იჭერდა, როგორც ჩვევია თბილისის ზღვას, ანუ დღეს პასიური იყო საკმაოდ ქორჭილა. სხვები, ეხლა ვიღაცები ჭიაზე თევზაობდნენ, ისინი კარგად იჭერდნენ შამაიას, მაგრამ ქორჭილას საკმაოდ ძალიან პასიური იყო ქორჭილა. შემდეგ თქვა, მოკლედ, აუცილებლად გამოიწერეთ ჩემი არხი, ვინც უყურებთ ამ ვიდეოს, იმიტომ რომ ძალიან ბევრ საინტერესო ვიდეოს გპირდებით მომავალში. დალაიქეთ და თუ გინდათ გაუზიარეთ თქვენს ახლობლებს, მეგობრებს, მოკლედ ვისაც გინდათ, ვისაც გაინტერესებთ, გამოიწერეთ ჩემი არხი და აბა, მშვიდობით წარმატებები ყველას თევზაობებში და აბა კარგად.